Mogi samo biti. Mitris tkojnk čuknit praktikas, romelic getteba irt džirat ta haze mosazitat. Praktika umdjobesia džatarot zinistzin. Praktikis dasatsqebat aucinebelia tkojni kvetsnobiri ganitzmintos negativuri energiebiskan. Alpo მდგომარეობა, რომელიც წარმოიქმნება ძილის წინ, თქვენ უნდა მიიღოთ. დაჭიქით ან დაწიქით. მოხერხებულად შეეცადეთ, რომ არაფერი არ გიჭერდეთ ან არაფერი არ გისხუტავდეთ თავის უფლებას. Პირველ რიგში შეიქმნით კომფორტული გარემო. თქვენ ახლა უნდა შეხვიდეთ ალფა მდგომარეობაში, რათა განზრახვა გააკეთოთ თანხაზე, რომელიც გინდათ რომ მოიზიდოთ. თუ მედიტაციის ჩატარების დროს თქვენ ჩაგეძინათ არაუშავს თქვენი სხეული, თქვენი აზრები, თქვენი ემოციები იმუშავებს სწორედ იმ თანხის მოზიდვაზე, რომელი თანხაზეც ახლა ჩვენ მუშაობთ. ღრმად ჩაისუნთქეთ და ნელა ამოისუნთქეთ. Каркат да агвертит процесс да икрценит ту როგორ დუნდება თქვენი მთელი სხეული. Да агвертит. Ам сонткостан ერთად როგორ დუნდებიან სახის კუნთები. ხელის, ფეხის კუნთები. აგრძელებთ სონткос. ხრმად ჩასონткос. Да амсон თქვენ სულ უფრო და უფრო მეტად კარგად და მშვიდად გრძნობთ თავს. ისუნთქეთ მშვიდად და ღრმად. შეიგრძენით, თუ როგორ გადის მთელს თქვენ სხეულში მოდუნების ტალღა. უსმინეთ ამ სიკეთის მომდან მანდრას. Да. Такვით სიტყვები. მე ახლა სიმშვიდის და ნეტარების მდგომარეობაში ვარ. შეიგრძენით, ნამდვილად ხართ კი ამ მდგომარეობაში. თუ ჯერ არ ხართ ამ მდგომარეობაში, მაშინ განაგრძეთ ისევ სუნთქვაი. ღრმად შეისუნთქეთ და ამოისუნთქეთ. კიდევ ერთხელ ღრმად შეისუნთქეთ და ამოისუნთქეთ. კიდევ ერთხელ შეისუნთქეთ და ამოისუნთქეთ და ამ სუნთქვესთან ერთად შეისუნთქეთ აზრი იმის შესახებ, რომ ახლა თქვენ ხართ სიმშვიდის და ნეტარების მდგომარეობაში. შეავსეთ თქვენი ფილტვები ჰაერით და მენტალურად შეავსეთ თქვენი სხეული კეთილშობილი ენერგიით, სიუხვის ენერგიით, წარმატების ენერგიით. შეხედეთ გვერდიდან საკუთარ თავს, როგორ გეღიმებათ. ღიმილი ხო უკვე ყველაფერი კარგის საწყისია. ეს არის მინიშნება თქვენი მფარველი ანგელოზისგან, რომ კი, ის სურვილი, რაც ახლა უნდა განაცხადოთ, აუცილებლად შესრულებადია. Queens, თქვენის მხრიდან. გააკეთეთ განაცხადის საკუთარ თავში სამყაროსთვის. რომ ის თანხა, რომელსაც ერთჯერადად თქვენ სთხოვთ სამყაროს და ის თანხა, რომლის გამოც
ახლა პრაქტიკა მიიღეთ საჯუკრად. თქვენთვის უნდა მოვიდეს და თქვენ ის თანხა გჭირდებათ ეკოლოგიურად. გააშხერეთ დანიშნულება აუცილებლად თანხის, გააშხერეთ აუცილებლად დაადეკლარირეთ, ვიზუალიზაცია გააკეთეთ ამ თანხის. რისთვის აპირებთ რომ მიმართოთ და არ განმეორდები, თქვენ უკვე იცით რომ დანიშნულება თანხის უნდა იყოს აუცილებლად ეკოლოგიური. არ დაგავიწყდეთ სუნთქვა. არ დაგავიწყდეთ სუნთქვა ღრმად სუნთქავთ და ეფლიპანდის არეში რაღაც იხსნება თქვენთვის. რაღაც იხსნება და თეთრი, ისფერი, ვერცხლისფერი, ოქროსფერი, ამ ოთხი ფერის ნაზავი სხივი თქვენთვის ეშვება. თქვენს ეფლიპანდს გადის და თქვენს გონებას აფხიზლებს. მე არ ვიცი ამ პრაქტიკის დასაწყისში რა რაოდენობის თანხა ჰქონდათ განზრახული, მაგრამ მხოლოდ ახლა რაც მოგივათ, მხოლოდ ახლა რა იმპულს მოგცემ თქვენი გონება, მხოლოდ ამ რაოდენობისთვის ჩაატარეთ ეს პრაქტიკა. მოსმინეთ თქვენს გონებას, თქვენს ხელს, თქვენს ემოციებს, თქვენს სულს და ამ ოთხივეს კომბინაციით, ამ თეთრი, ისფერი, ვერცხლისფერი და ოქროსფერი სხივის კომბინაციით გააჟღერეთ. გააჟღერეთ ის თანხა, რაც გინდათ რომ ერთჯერადად მიიღოთ. გქონდეთ თვალები დახუჯული და წარმოიდგინეთ ახლა თქვენთვის ყველაზე საყვარელ ადგილას, სადაც ყველაზე დიდ ხანს ატარებთ. ეს შესაძლოა იყოს თქვენი სამუშაო კაბინეტი, ან სამზარეულო, ან მისაღები ოთახი, ან საძინებელი, ან იქნებ თქვენი ოფისის ან სამსახურის რომელიღაც თარო ან მაგიდა დაინახეთ ეს თანხა. შესაძლოა თქვენ გქონდეთ წინააღმდეგობა. შესაძლოა თქვენ გქონდეთ წინააღმდეგობა იმ რაოდენობის თანხაზე, რა რაოდენობის თანხაც აი ამ ღვთიური სხივის თქვენში არსებობის შემდეგ მოვიდა. მაგრამ მიიღეთ ეს მინიშნებად და ის წინააღმდეგობა, რაც გაკიჩნდათ, აუცილებლად განგორდათ. დახუჭეთ თვალები და პირველ რიგში იპოვეთ ის მოხტი, ის წინააღმდეგობა, რომელიც გაჩნდა და სადაც გაჩნდა იმ თანხის გაჟღერების მომენტში, რომელი თანხაც თქვენ გააჟღერეთ. დაინახეთ ეს მოხტი. შესაძლოა იყოს კვანძი, შესაძლოა იყოს რაღაც ფორმის სხეული. თქვენ ყველას თქვენი ინტერპრეტირება გექნებათ ამ წინააღმდეგობის. და ახლა ეს თეთრ, ისფერ, ვერცხლისფერ, ოქროსფერი სხივი მიმართეთ ამ ადგილისკენ და თქვენ შეძლებთ ახლა რასაც გეტყვით და აუცილებლად გააღებით ხმას და გააკეთეთ. დაიწყეთ იმ ადგილიდან სუნთქვა. დაიწყეთ იმ კვანძით სუნთქვა. შეისუნთქეთ ეს ისფერ, თეთრ, ვერცხლისფერ, ოქროსფერი სხივი და ამოუშვით შავი ჰაერი. ან იქნებ რაღაც სხვა სტრუქტურის ჰაერია, არ ვიცი.
იქნებ სიბინძურე, იქნებ ჯირკი, იქნებ ჯართი, თქვენ ყოველას საკუთარი ვერსია გეკნებათ თქვენი წინააღმდეგობის. კიდევ ერთხელ ღრმად შეისუნთქეთ ეს ღვთიური სხივი. შეისუნთქეთ ის სხივი, რომელიც დაეშვა დედამიწაზე. თქვენს რაიონში, თქვენს რეგიონში, თქვენს ქალაქში, თქვენს სოფელში, თქვენს სახლში, თქვენს ოთახში. იქ სადაც ახლა ხართ, მხოლოდ და მხოლოდ იმიტომ, რომ განკურნოს ყველა ის დაბრკოლება, რომელიც ხელს უშლის ახლა იმ თანხის შემოდინებას, რომელი თანხის მისაღებადაც თქვენ ეს პრაქტიკა დაიმსახურეთ. ღრმად შეისუნთქეთ ისევ ეს ღვთიური სხივი და ამოისუნთქეთ ისევ ყველაფერი ის, რაც გაბრკოლებთ. კიდევ ერთხელ ღრმად შეისუნთქეთ და ამოისუნთქეთ, შეისუნთქეთ და ამოისუნთქეთ, შეისუნთქეთ და ამოისუნთქეთ და ციркуляция упро да упро ачкарет манам санам хайри როგორსაც შეისუნთქავთ ისეთი არ გამოვა იმ კვანტიდან რომელი კვანტიც აქამდე ხელს უშლიდა ფინანსური ნაკადის გახსნას თქვენ შესაძლოა ახლა დაიღალეთ ან შესაძლოა გულიაკი ჩქარდეთ. ან შესაძლოა ბრაზი მოგერიათ და აღარ გინდათ რომ ეს სამუშაო გაგრძელოთ, მაგრამ არ დაგავიწყდეთ თქვენი სურვილები. არ დაგავიწყდეთ ის, რის გამოც ის თანხა გჭირდებათ. რომელი თანხაც ახლა უნდა მიიღოთ თქვენ სამყაროსგან. არ დაგავიწყდეთ მოტივი. რას ნიშნავს მოტივი? რატომ მინდა მე ეს თანხა? არ დაგავიწყდეთ ეს მოტივი იმისთვის, რომ მოტივაციის შინაგანი ცეცხლი არ ჩაქრეს და არ მიეტოვოთ ეს პრაქტიკა შუმად გზაში. ახლა თქვენ მხოლოდ ერთი დაბრკოლება ან ერთი კვანძი განეიტრალეთ. დაიწყეთ ისევ, დაიწყეთ ისევ იმ თანხაზე ფიქრი, ისევ დახუჭეთ თვალები, ისევ თქვენთვის ყველაზე კომფორტულ და საყვარელ ადგილას აღმოჩნდით და ისევ წარმოიდგინეთ, რომ გაქვთ მოლოდინი თვალს გაახელთ და იმ რაოდენობის თანხა იმ თქვენ საყვარელ ადგილას იქნება და გაახილეთ თვალი და თუ ისევ წინააღმდეგობა გაქვთ, თუ ისევ ფიქრები გაქვთ, რომ ეს თანხა თქვენთან არ მოვა, ან როგორ უნდა მოვიდეს, ან რანაირად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და უფრო მეტიც, თუ ამ თანხას თქვენს ოთახში ვერ ხედავთ, ისევ იპოვეთ ადგილი, სადაც არის ეს დაბრკოლება. პრაქტიკა უკვე იცით ძალიან კარგად. პოულობთ ადგილს. აუცილებლად. აუცილებლად დაიწყებთ, თავიდან შესაძლოა ეს ადგილი იყოს იმდენი წლის და იმდენი ხნის, რომ იყოს გაქვავებული. შესაძლოა თავიდან თქვენ ჩათვალოთ, რომ აი ამ ნაწილით და ამ კვანძით სუნთქვა უბრალოდ შეუძლებელია, მაგრამ თქვენ შეგიძლიათ თქვენს ვერსიაში ამუშავოთ ის ყველაფერი, რაც გაჩერებულია, რაც გაქვავებულია, რაც თვლით რომ დაბეტონებული ან დამთავრებულია. ახლა შეგიძლიათ თქვენივე ვერსიით ჯერ პულსაცია ჩაუტოთ და თუნდაც მსუბუქი სუნთქვით დაიწყოთ იმ ადგილიდან ფეთქვა. ეს უკვე ნიშნავს სიცოცხლის ნიშანწყალს, ეს უკვე ნიშნავს ფულის ნაკადის დაბადება,
ჩვენში ეს უკვე ნიშნავს თქვენში ფულის ენერგიის ფეხის ადგმას. და შემდეგ და შემდეგ გააძლიერეთ სუნთქვა ისევ იმ დაბრკოლების ადგილით. შეისუნთქავთ ამ განმაკურნებელ სხივს, ისფერ, თეთრ, ვერცხლისფერ, ოქროსფერ სხივს და გამოუშვებთ ნაგავს, გამოუშვებთ შავ ტვერს, გამოუშვებთ ჯარს. არ ვიცი დაბრკოლება თქვენი რა სახით იქნება. თავიდან ის დაბრკოლება, ის სიშავე იქნება ბევრად უფრო დიდი დოზით. შემდეგ რაც უფრო მეტად შეისუნთქავთ ამ ხუთი ურცხევს, მეტად გაიწმინდება თქვენგან გამომავალი დაბრკოლების არხიდან გამომავალი ეს ყველა სიმინძულე, ჯართი, ლეკი. აკეთებთ ამ სავარგიშოს მანამ სანამ. თქვენგან შემავალი, თქვენში შემავალი თეური სხივი და გამომავალი სხივი ერთმანეთის იდენტური არ იქნება. ჩაატარეთ ეს სამუშაომი მისმის, რომ შესაძლოა თქვენ ახლა იყოთ ცოტათი დაღლილი, შესაძლოა თქვენ ახლა ენერგიის ნიშანწყალი არ გეტყობოდეთ, მაგრამ თქვენ უნდა იცოდეთ, რომ თქვენ გაქვთ მოტივი და თქვენში მოტივაციის ჩაქრობას არანაირი გამართლება არ აქვს. ცოტათი შეისვენით და ახლა ისე დაინახეთ იფლებანიდან შემომავალი ფულადი ნაკადის სხივი და ისევ განაცხადეთ თქვენთვის სასურველი თანხის მოდელი. განაცხადეთ ამ თანხის ოდენობა და მე არ მქონია შემთხვევა, რომ ადამიანს სამჯერ დაჭირვებოდა ამ განეიტრალების ტექნიკის, განეიტრალების პრაქტიკის ჩატარება, თუმცა დავტოვოთ თეორიული შანსი იმის, რომ შესაძლოა კიდევ გაქვთ დაბრკოლება და ამ პრაქტიკას იმეორებთ მანამ სანამ დაბრკოლებებს სრულად არ აღმოფხვრით. და მას შემდეგ, რაც მომა თქვენშიც ცოდნა, რომ დაბრკოლება ამ კუთხით აღარ არსებობს, ას შემდეგ, რაც წინააღმდეგობას აღარ დაიჯერთ უკვე იმ თანხის გაშხერების ეს, რომელი თანხისთვისაც ამ პრაქტიკას აკეთებთ, აუცილებლად გააგრძელეთ ეს პრაქტიკა იმ მონაკვეთიდან, როდესაც თქვენ ახელთ თვალს და ბოლოდ თქვენთვის სასურველ თანხას თქვენთვის ძალიან ნაცნობ და უსაფრთხო გარემოში. ახლა შეგიძლიათ სურათებად უბრალოდ საკუთარ ცნობიერ და ქვეცნობიერ საკუთარ თავს უბრალოდ სურათების წარუდგინოთ, ვიზუალიზაცია გააკეთოთ იმის, თუ საით მიდის ეს თანხა. შესაძლოა ეს იყოს თქვენთვის სანატრელი მანქანის თანხა და დაინახეთ, როგორ მართავთ ამ თქვენ საოცნებო ავტომობილს, ან თქვენ საოცნებო ბინას როგორ ყიდულობთ, ან უბრალოდ ლამაზ კაბას. ან არ აქვს მნიშვნელობა, შესაძლოა მეგობრის ბავშვის გახარება გინდათ, ან თქვენი შვილების, ან თქვენი მასწავლებლის, ან თქვენი ნათესავის, ან მეზობლის, რომელსაც კარგი ხანია, არავისგან მიუღია საჩუქარი. მოძებნეთ ეს ადამიანებით, გონებით, ამ თანხით ვის გაახარებდით, როგორ, რანაირად. და
დასწმუნებული ვარ, ის სიხარული რა სიხარულიც თქვენ მიიღეთ ამ ფულის თქვენში შემოსვლით, იმ ფულადი ნაკადის გაწმედით გათმაგდა. გათმაგდა და თქვენი სხეული ბევრად უფრო გაჯერებულია ახლა. სიხარულის ემოციით, ენთუზიაზმის ემოციით, ვიდრე აქამდე. მას შემდეგ რაც ფულს ეკოლოგიური სწორი დანიშნულება მიეცით. გაჯერდით ამ სიხარულით, ამ სიხარულის დოზას მომატეთ ერთი ათად, გასარდეთ თქვენში ყველა უჯრედი, გააჯერეთ ამ ემოციით და ისე გვერდიდან შეხედეთ თქვენს თავს, როგორი იღებით. კი, ეს ნიშანია თქვენი მფარველი ანგელოზისგან, რომ თქვენი გაცხადებული სურვილი ახდება. გადადით სიმშვიდის მდგომარეობაში, დასვენების მდგომარეობაში, სხეულში სასიამოვნოდ. ჩაფრულია ახლა ყველა დადებითი ემოცია. შეიცადეთ, რომ შეხვიდეთ ამ მდგომარეობით, ძილის მდგომარეობით.